სამსახური იყოს დაფასებული, რომ რა ხდება შე ჩემო? ადეკვატურად იყო. ქართლის დედა დგას რო გავიხედო? კალა შეიძლება შენი ტელეფონი რომ ათხოვო ერთი წუთით. სალამ მეგობრებო, როგორ ხართ? აჰა ძმაო. სკრინ რეკორდერი რო გავაკეთო, ხო შეიძლება რომ ყველაფერი იყოს აღბეჭდილი რას ვაკეთებ. რო ანუ FBI-ს გადასცე მერე და დააჭერინო ჩემი თავი, ხო მაგიტო ხარ მოსული? არა. ლაშა გელაშვილი. აი ქრომი გქონია ძალიან. ეხლა ვიღაცა იფიქრებს რომ ჩვენ ეს ვიცოდით, მაგრამ იცოდი რომ ეს მოვიდოდა? იცოდი რომ მოდიოდა? რატო არა, საიდან რა ვიცი, გეკითხები შე ჩემო. რაღაც ფოტო მინდა რომ გაჩვენოთ შენ და ტატოს ორივეს, რა თქმა უნდა რა. და რა თქმა უნდა მაყურებელს. შენ იცოდი შე ჩათლახვა შენ. არა, საიდან. კაი. აა ოღონდ სანამ ეხა ამ ფოტოს თქვენ გაჩვენებთ რა, ცოტა ხანი იქით გაიხედე. ტატო, მინდა რომ აი ესე მაყურებლისკენ გეჭიროს ეს ფოტო ხელში, ოღონდ არ შეხედო. არც მე არ შევხედო? აი ესე ქონდეს უბრალოდ ცოტა ხანი. ოკეი. ეგრე შემოიხედო, ოღონდ ტელეფონს მარტო მაყურებელი უყურებს რა. მოკლედ. აა ხო, აა მე ის მაგ გახსნილი. მე სხვა ეს რამე ორი პეტლიჩკა რა არის? ვიზე მეტი ხარ, ვერ გავიქე. ერთი თქვენთვის არის მეგობრებო, რო რამე მაინც აქ იდოს. მეგობრებო, ნახეთ ეხა რა ხდება რა. ბიჭო, მესიჯი მოგივიდა მე მგონი. არა უშავს. კალა, წარმოიდგინე თეთრი ცარიელი კარტი რა, ანუ არაფერი არ ხატია, არაფერი არ წერია და ჯერ უნდა, ასე ვთქვათ, თეთრი ცარიელი კარტი უნდა წარმოიდგინო და უნდა მივცეთ შეფერილობა, რა გინდა რომ იყოს ეს კარტი, წითელი თუ შავი? წითელი. წითელი გინდა რომ იყოს. წითელში რომელი სიმბოლო გინდა, გული თუ აგური? გული იყოს. გული იყოს. გული, დარწმუნებული ხარ? ტატო, ნახე, ჩვენმა კალამ აირჩია ფერი და სიმბოლო, მაგრამ კარტს აკლია ღირებულება, რომ სრულყოფილი რა გული. რისი გული გინდა რომ იყოს? ბიჭო, აი ძალიან მიტრიალებდა თავში შვიდიანი, მაგრამ არ ვიტყვი შვიდიანს, ვალეტს ვიტყვი. ვალეტი გული. ხო. დარწმუნებული ხარ? ხო. რატო გეკითხები, იცი, ძალიან უცნაურია ეს ყველაფერი რა. ჰარი ჰუდინი თუ იცი ვინ არის? ვიცი. იცოდით რომ ჰარი ჰუდინის საყვარელი კარტი იყო ვალეტ გული. არა, შვიდიან გული იქნებოდა. ვალეტ გული იყო? რომ ვალეტ გული იყო. და ეხლა არა, არ ვიცოდი. რომ გითხრათ რომ აი აქ. ეხლა არ დაიბლოკა ეს დავიჯერო? არის ჰარი ჰუდინის ფოტო, რომელსაც შვიდიან გული უჭირავს მეთქი, ხო ძალიან მაგარი ფოკუსი იქნება. შვიდიანი თუ არა? აა მაპატიეთ, ვალეტი გული. შვიდიანი თუ უჭირავს არ იქნება. არა, ჰარი ვალეტი გული. ჰარი ჰუდინი რო იყოს, არა, მაგრამ ვალეტ გული უჭირავს ხო? გამოვყლევდები, რავი. ეს გამოყლევდება. ანუ ბიჭო, შენგან არ გამიკვირდება. არა, ახლა ანუ შენგან არ გამიკვირდება, მაგრამ ამას ხო ვიწერთ. შენგან არ გამიკვირდება, უსინდისო ვიყო, მაგრამ მაყურებელიც ხედავს ეხლა ამ ყველაფერს. ბიჭო, რავი. მაყურებლისკენ გაქვს რა. ანუ ძალიან странი არ იქნება ეხლა, რომ შვიდიანს ვაპირებდი თან და რაღა ვალეტი ვთქვი მერე. თუნ სულ ეხლა ვიღაც არა არა. ანუ მაყურებელი უყურებს ეხლა და მაყურებელი ხედავს, რომ ვალეტ გული მიჭირავს ეხლა მე. ვალეტ გული უჭირავს ამ ჰარი ჰუდინს. არ არსებობს ბიჭო. შეუძლებელია. ეგრე უნდა იყოს, აბა ეხლა ექსპერიმენტი ხო არ არის? გავიგე, მაგრამ როგორ მიგვახვედრა, როგორ მიგვიყვანა მაქამდე? აი მოდი ესე ვქნათ რა. შენსკენ ოდნავ დააზუმე ისე და მოწი, გამოწი, გამოწი, გამოწი. და აქ არის ჰარი ჰუდინი, რომელსაც მისი საყვარელი კარტი ვალეტ გული მოტრიალებულია ეს კარტი. ანუ ვალეტ გული უჭირავს, ოღონდ მოტრიალებული. ჩემა. არა, ოღონდ მართლა ვალეტ გულია რა. და ეს არის ისტორიული ფოტო. ეს ფოტო არ გინახავს არსად? არა. რატო გეკითხები, იცი ანუ და რატო არის ფაქტი რატოა და დასტური რომ ამას ვალეტი გული უჭირავს? არა, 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 რატო არის ფაქტი? არაფერს არ გადმოწერთ. ეს ფოტო მარტო ერთი ფოტოა რა. საიდან გგონია რომ შესაძლებელია გავიგოთ ამ ფოტოზე რა კარტი უჭირავს? ნახე აბა. ნახე, თვალის ანარეკოს თუ მივაზუმებთ. თვალის ანარეკოს. აქ წერია J, რომელიც იმის არის Jack. ხო. და აქეთ რო გადმოვზუმოთ, აქ არის გული. ვალეტი გული, არ ვიცი კადრში რამდენად გამოჩნდება, მაგრამ ამ ადამიანის თვალის ანარეკლში არის მართლა გულია და მართლა ვალეტია იქ, იცი. შეგიძლია შენც შეამოწმო. ეს არის გული და ეს არის ვალეტი. ვალეტი გული. არ ვიცი რამდენად გამოჩნდება, მაგრამ აქ არის ვალეტი J და აქ არის გული. აი ჩვენმა კამერამ დააფიქსიროს. თავიდანვე ეგრე იყო, ნეტა? და ეს რო ნამდვილად ესე იყო, სკრინ რეკორდერიც გადაღებული მაქვს. ამას რომ მოვრჩებით, მინდა რომ ეს ვიდეო მეც გამიზიარო ჩემო კალა თუ შეიძლება. აიხარეთ. მადლობა.. კარგ ორშაბათობას. გადი ამან. დავრჩიეთ. მადლობა. მადლობა. ხო, ეს რატომ მოვედით ესე დაუგეგმავად? რაღაც ვიდეოს ვიღებ. სხვადასხვა ასე ვთქვათ, ცნობად ადამიანებთან მივდივარ, კოლორიტ ხალხთან და ვაკეთებ სხვადასხვა სირთულის ფოკუსებს და ამიტომ მინდოდა რომ პირდაპირ ლაივში დაუგეგმავად მოსულიყავი და ერთ-ერთი კაი ხალხი თქვენ იყავით მეგობრებო. ეს სრული ვიდეო დაიდება დაახლოებით ერთ კვირაში ჩემს YouTube არხზე რა. გაიხარეთ. ეს ფოკუსი უკვე განახი ექნება ხალხს ოღონდ. მოშორდი აქაურობას. მე მაგ თვალებში შიგ ხო არა გაქვთ არის ეხა რა, ანუ რომ დააზუმოთ კარგად. არის რომ ანუ ხო არ გაგიჟდით თქვენ. ხელი ხო არ მოუკიდებია აშკარად. ბიჭო არა. რანაირად ქნა? ნახე, იმამდე შეიძლება მიგიყვანოს. არ შეიძლება რომ ვიღაცას რო შეეცვალა შეიძლება და ეგეთი. არ ვიცი. შენ ტელეფონში რანაირად შეეცვალა. მოიცა ერთ წამი ნახე. დაუშვათ იქამდე მიგიყვანს რა, გულამდე წითელი. რატო ვიფიქრე ნახე, რო აგარჩევინებს იმას, რა ქვია, გეტყვის რო წითელი გინდა თუ შავი? წითელი. კაი, წითელი გადავაგდოთ გეტყვის და შავს, ანუ სიტყვაზე, ან შავ სიტყვი და შავი გადავაგდოთ. არა, ეს მეჭირა მანამდე უკვე. გეჭირას თავი და ანუ რას გენე, ვიცი, ფერამდე მიგიყვანს თქო რა. ხო. მე ხო ის მე ავირჩიე. მაგრამ აი ხა ნახე უკვე ვალეტი მე ავირჩიე. ვალეტი რატო აირჩია ვალეტი? შვიდიანი ვთქვი თავიდან თან. არა, ვალეტი თქო. და მართლა შვიდიანი მეტრი არა და თავში, შვიდიან გული მეტრი არა და თავში რატომაც და მერე გავაწუწე, აი რატო ვთქვი ვალეტი არ ვიცი ოღონდ. პროსტო ვთქვი რა. პროსტო ვთქვი ვალეტ გული. აი იგივე წარმატებით შეიძლება დამამეთქვა. და მერე იქ Q ეწერებოდა იმ J-ს მაგივრად თვალზე. გიჟია იმე. არ იძებნება მსგავსი ფოტოო. ხო და ნუ რაღაცა არ ვიცი, რაღაცა ის არის რა. ვინ მოიყვანა? ჩატახობას აქვს ადგილი. ვა! არა, ლაშამ რა უნდა გააკეთოს ეხა რომ გამიკვირდეს, მაგრამ არა, ლაშას ხო, აი ეგ არის, იმდენჯერ გაუკვირვები ვარ, რომ აღარ მიკვირს უკვე. აი ეს თამასა რო გაქვს აწეული რა ადამიანს. არა, ხო და ვიცოდი ეხა რომ მე ველოდი იმას რომ მომალტრელა თუ ვალეტ გული ეჭირებოდა ხელში პირდაპირ, პირდაპირ თავიდანვე რო ეგ ეჭირა. ესპანეთი და იტალია ნამდვილად ძალიან კარგია. ქართველისთვის კაია. ანუკა ძაღლი. მეგობრებო. არა, არ მჭირდება ეს. აი. ჩემი კაი. თითი, ჩემი კაი, როგორ ბიჭო?